აი მეგობრებო, ჩვენი შაშლიჩნი თანდირი დასრულდა, გააკვირდეთ რა ლამაზია. შეშანყრია შიგით, ეხა ჩაინთება და მწვადები შეიწვება აქ. და აი ნახეთ როგორი სილამაზეა. ჩვენი გაკეთებული შაშლიჩნი თანდირი. ეხლა განახებთ პომპეისკი პეჩს. ეს კიდევ ჩვენი პომპეისკი ფეჩი, პიცა ფეჩი, ხაჭაპური, მწვადები, ყველაფერი კეთდება აქ. აი ნახეთ როგორი სილამაზეა. შიგნიდანაც განახებთ, ეხლა ცეცხლიანთია. და ეხლა განახებთ მეგობრებო, ეხლა განახებთ თონეს. შოთის საცხობს და ლავაშის თონეს გაჩვენებთ ეხლა. ეს კიდევ ჩვენი კუკლა თონე, შოთის გამოსაცხობი და ლავაშის ყველაფერი შეიძლება ზედ რო გააკეთო, სპირალზე არის მეგობრებო, ეხლა ჩართული გვაქვს, ვაშრობთ. და აი ნახე როგორი სილამაზე არის. დააკვირდით, რა ვიცი, როგორც ჩემი გაკეთებული, მე მომწონს და თქვენ არ ვიცი როგორ შეაფასებთ. გაიხარეთ.